27 იანვარს საქართველოს თავისი განმანათლებლის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა ნინოს ხსენება ქართველიერისა და მართლმადიდებელი ეკლესიისთვის უდიდესი დღესასწაულია. ქრისტიანობის მქადაგებელი კაბადოკიელი ქალწულის დიდი დამსახურების გამო მართლმადიდებელი ეკლესია მას ქართველთა განმანათლებლად და მოციქულთა სწორად მოიხსენიებს. კაბადოკიელი ქალწული საქართველოში 323 წელს ჯავახეთის მთებით შემოვიდა. მას ხელთ ღვთისმშობლის მიერ ბოძებული ვაზის ჯვარი ეპყრა. წმინდა ნინოს თმებით შეკრულ ვაზის ჯვარს მოჰყვა ქრისტიანული სარწმუნოების დამკვიდრება და მისი სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება, რამაც უდიდესი გარდატეხა შეიტანა ქართულ კულტურასა და სააზროვნო სივრცეში. წმინდა ნინოს ხსენების დღეს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია წელიწადში ორჯერ აღნიშნავს. 1 ივნის წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლისა და 27 იანვარს მისი გარდაცვალების დღეს. დღესასწაულთან დაკავშირებით მოციქულთა სწორის სახელზე წირვა ჩატარდა ზესტაფონის წმინდა ნინოს სახელობის ტაძარშიც. წმინდა ნინოს ხსენების დღე არის მოციქულთა სწორის თავისთავად ქართველი ადამიანებისთვის ყველასთვის დიდი საყვარელი წმინდანი არის. არ არსებობს ქართველი ადამიანი, თუ კი ის ქართველია, რომ არ იცოდეს წმინდა ნინოს ღვაწლი, როგორ მოაქცია ქართველი ერი, ულოცავ ყველას. წმინდა ნინოს ხსენების დღეს პირველ რიგში ჩვენს პატრიარქს უწმინდეს ნეტარეს ილია მეორეს ულოცავ მთელი სულით და გულით, დიდი სიყვარულით ჩვენს მარგვეთას უბის ეპარქიის ეპისკოპოს მეუფე მელქიზედეკს ულოცავ ნინოობას, წმინდა სინოდის მღვდელმთავრებს, ყველა ეკლესიების მონასტრების სამღვდელო და სამონაზვნო დას და მრევლს ყველას ულოცავ განსაკუთრებით, ვისაც ნინო ქვია და საქართველოში კიდევ უამრავ ადამიანს ქვია ნინო და ასე გამოხატავს ქართველი ადამიანის სიყვარულს წმინდანების მიმართ, ღვთის მიმართ. რომ ყველაზე ძვირფასი ვინც ხავს ადამიანს შვილი არის სახელს უწოდებს ან ნინოს ან გიორგის და შეგვეციოს წმინდა ნინოს ლოცვა და მადლი მოციქულთა სწორის და რასაც ვიტყოდი რომ აი ეს დღევანდელი დღე ასევე უკავშირდება რომ წმინდა ნინოს მარტო რწმენა ისეთი დიდი ქონდა რომ თელი ერი მოაქცია, ურდასამ ადამიანის მოქცევაც ხო რამხელა მადლი არის და თელი ერი მოაქცია და განამტკიცა ქრისტიანულ სარწმუნოებაზე დიდი მადლით და დიდი თამდაბლობით შეძლო ეს თამდაბლობით და აი ეს თამდაბლობა არის სწორედ ის ადამიანის ძალა რომლითაც მიმღები ხდება სარწმუნოების ქრისტეს ძალა გადმოდის ადამიანზე მაშინ როდესაც ის არის თამდაბალი. გამორჩევა ხდება თამდაბლობით. რაფერაც აი ღვთისმშობელი, როგორც უაღრესად თამდაბალი გამოირჩია უფალმა და ასევე ღვთისმშობელმა გამოირჩია თამდაბალი ნინო და ესეთი ძალა მიიღო მან, აი სწორედ ამ თამდაბლობით და ყველა ჩვენთაგანს სწორედ ამ თამდაბლობით გვეცნოს ქრისტე და შეგვეციოს და გაგვაძლიეროს დღევანდელი დღის მადლმა. Წმინდალი დღესასწაულს ნინოების საქართველოს განმანათლებლის წმინდალი დღეს ულოცავ მთელ საქართველოს. მშვიდობა ყოფილიყოს, ფარავდეს მთელ საქართველოს. ულოცავ მთელ საქართველოს ამ დიდ დღესასწაულს წმინდა ნინოს შემოსვლის დღესასწაულს. ფარავდეს მისი მადლი და ძალა და ჩვენ სამშობლოს ღმერთმა დააწყაროს და ამშვიდოს და მშვიდობიან ცხოვრება საქართველოში გვეცხოვროს. გაზრდილია როგორც მომართვიანობა, ისე ინფიცირების შემთხვევების ოდენობა, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ განსაკუთრებული არაფერია. ეს არის სეზონისთვის დამახასიათებელი. უნდა ვივარაუდოთ, რომ დაახლოებით 2 კვირაში შემთხვევების ოდენობა კლებისკენ წავა. განაცხადა კლინიკა ფერომედის ინფექციონისტმა მამუკა ჭიჭინაძემ სპექტრთან კომუნიკაციისას. ყოველ წელიწად ამჟამადაც წლის სამხრეთ პერიოდში უკეთად არის მომატებული რესპირაციული ვირუსული ინფექციების რაოდენობა. რამდენიმე სახის ვირუსი ცირკულირuje სამში საზოგადოებაში, რაიმე განსაკუთრებული მოვლენის ადგილი არ აქვს, უბრალოდ მატება არის რაოდენობრივი. გაზრდილია მიმართვიანობა როგორც პოლიკლინიკურ ნაწილში, ასევე სტაციონარულ ნაწილში. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ რაიმე მნიშვნელოვანი განსაკუთრებული
ზომების მიღებას ეს არ საჭიროა. რამდენადაც ჩვეულებრივი ბანალური ვირუსული ინფექციებია, ამდენად პრევენცია ამ დაავადებების და მკურნალობას რაიმე განსაკუთრებული, განსხვავებული არ საჭიროებს. ადამიანებმა უნდა დაიცვან თავი, უნდა ატარონ პირვადები საზოგადოებრივი შეგნების ადგილებში, უნდა იკონტროლონ ტემპერატურა, იმ შემთხვევაში თუ ექნებათ ვირუსული ინფექციის ნიშნები, როგორც არის ტემპერატურა, ყველია, სურდო, ტკივილი, კუნთები, სხელი და ასე შემდეგ, მიმართონ ექიმს, რა თქმა უნდა, დასაწყისში პოლიკლინიკურად, საჭიროების შემთხვევაში სტაციონარულად. რაიმე კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი განსხვავებული არაფერი არ ხდება, არის მატება სეზონური, რაც დიდად სავარაუდოდ 2 კვირის მანძილზე ალბათ დავაკლებისკენ. მისი თქმით, ძირითადად დომინირებს ეგრეთ წოდებული ღორის გრიპის ვირუსი და პრევენციისთვის მოქალაქეებმა უნდა გამოიყენონ პირბადე, თავი აარიდონ ხალხმრავალ ადგილებს და რაც მთავარია, დროულად მიმართონ ექიმს. საქართველოს თასის გათამაშების განმეორებითი შეხვედრა მარგვეთის გამარჯვებით დასრულდა. სპორტის სასახლეში გამართულ საკალათბურთო მატჩი მარგვეთის სოხუმის გუნდს დაუპირისპირდა. მასპინძლებმა მეტოქე 105-93 დაამარცხეს. ზესტაფონის უკანა ხაზეულმა სანდრო სანაძემ 41 ქულა ჩააგდო, რასაც 10 მოხსნა და 5 პასი მიაყოლა. მისი სარგებლიანობის კოეფიციენტი 47 ყველაზე მაღალია თასის გათამაშების მატჩებში. აღსანიშნავია, რომ სერიის პირველი მატჩი მარგვეთმა თბილისში 8 ქულით მოუგო სოხუმელებს. საპასუხო მატჩში კი 12 ქულიანი უპირატესობა მოიპოვა და თასის გათამაშების მეოთხედ ფინალში დამკვიდრდა. მის მეტოქეს 27 იანვრის მატჩში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და კასპის გრიფის წყვილის დაპირისპირება გამოავლენს. ძალიან კარგია შედეგიანი შეხვედრა გქონდა. მივახცეთ დასახულ მიზანს. ვცდილობთ ყოველთვის ასე გამოგვივიდეს. შემდეგი თამაში სუპერლიგაზე ბათუმთან გვაქვს. იმედი გვაქვს წარმატების. საქართველოს თასის მეორე თამაში იყო, დაძაბული იყო პირველი 3-4-ით, მეოთხე-მეოთხეში მოვახერხეთ და გავტეხეთ მოწინააღმდეგე და საბოლოოდ 14 ქულით მოვიგეთ. აი დამაჯერებელი გამარჯვება. პირველ რიგში ვითვლით, რომ კარგი თამაში იყო, ვეთამაშებოდით A-ლიგის გუნდს, მეორე ფინალი საქართველოს თასი და საკმაოდ დაძაბული მატჩი იყო. პირველი თამაში 8 ქულა მოვიგეთ. დღეს საჭირო იყო მობილიზაცია, мотиваცია და საკმაოდ კარგად ვითამაშეთ. დაცვაში ცოტა ბევრი ბურთი გაუშვით, მაგრამ სანდრო სანაძემ და ასევე ყველა ბიჭებმა კარგად ითამაშეს, გამოირჩევა სანდრო სანაძე, მან 51 ქულა გააკეთა. ზოგადად ვემზადებით ჩვენ სუპერლიგისთვის ასევე და ვფიქრობ, რომ საკმაოდ კაი მოსამზადებელი მატჩი იყო ჩვენთვის ეს. ტრავმები გვაქვს, ახალბედა მოთამაშე ყავს, დავიმატეთ დემეტრიუს ლეიქი, მაგრამ სამწუხაროდ განთავსებლის ფურცელი მოვიდა, თამაშიო დაიწყო მე-3 წუთზე და დღეს ვერ ვათამაშეთ, რომ გუნდთან შეთამაშებული ყოფილიყო, მაგრამ გვაქვს პირველი ტური გვაქვს 2 რიცხვში. გვაკლია გუნდის ლიდერი და გვაქვს ტრავმები, გვაკლია რამდენიმე მოთამაშე. დღეს არ ყავდა ძირითადი გუნდის 3 მოთამაშე და სთან შეთამაშებული გუნდი ვართ, ახალგაზრდული და საკმაოდ კაი თამაში ვაჩვენეთ ჩვენი მაყურებლების წინაშე, სახლში ღირსეულად ვაჩვენეთ ჩვენი თავი.